Kibus საერთაშორისო დღე ინიციატივაა, რომლის საშუალებითაც მთელი მსოფლიო მისი გლობალური გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლაში უნდა გაერთიანდეს. Ყოველ წელს კიბოსთან ბრძოლის დღეს თავისი თემა აქვს. მიმდინარე წელს ის ტარდება დევიზით „ჩვენ შეგვიძლია, მე შემიძლია“, რომელიც იმისთვის არის მოწოდებული, რომ თითოეულმა გაიაზროს თურისი გაკეთება ძალუც ამ დაავადების წინააღმდეგ საბრძოლელად, დარაწვრილის შეტანა შეუძლია დაავადების წინააღმდეგ კამპანიის წარმოებაში. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ესტაფონის მუნიციპალურ ცენტრში პირველადი ჯანდაცვის ორგანიზაციების სამედიცინო პერსონალის შეხვედრის მთავარი გზავნილები სწორედ აქედან გამომდინარეობს. სამწლიანი კამპანიის შედეგად რა შედეგამდე მივედით. ჩვენ შეგვიძლია მოუწოდოთ ქმედებისკენ და ვიმოქმედოთ, შეგვიძლია კიბოს პრევენცია, შეგვიძლია ჯანმრთელი გარემო შექმნა, შეგვიძლია მოუწოდოთ ორგანიზაციებს, რაც შეიძლება მეტი ჩადონ ამ დაავადების პროფილაქტიკაში, გავაუმჯობესოთ ონკოლოგიური სერვისების ხელმისაწვდომობა. ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ პოლიტიკა, შევიტანოთ წვლილი კიბოს დაავადების წინააღმდეგ ბრძოლაში და ერთობლივად, რა თქმა უნდა, შევცვალოთ ეს ყველაფერი. აი, რა შემიძლია მე, როცა დაავადებული ვარ ამ დიაგნოზით, აი ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ალბათ უკეთესია არჩევანი გაკეთოს ცხოვრების ჩანსაც ესე მეტი გაიგონონ დაავადების შესახებ, მოახდინონ სხვისი მხარდაჭერა, იზრუნონ საკუთარი დაავადების, იცოდნენ თავისი დაავადების დინამიკა და გააკონტროლონ. სიმსივნე დაავადებს შეუძლია უყვარდეს და უყვარდეთ კიდეც. იყოს ის, ვინც არის, შეუძლია სამსახურში დაბრუნება, შეუძლია თავის დაავადების შესახებ რაც შეიძლება მეტი ელაპარაკოს და ჩვენ რა თქმა უნდა ერთობლივად შეგვიძლია დავამარცხოთ სტიგმა, რომელიც ყველაზე მეტად თრგუნავს საზოგადოებას და მით უმეტეს იმ ადამიანებს, იმ ოჯახებს, სადაც მსგავსი დაავადებით არიან ადამიანები. სამედიცინო სტატისტიკაზე პასუხისმგებელი პირის ინფორმაციის თანახმად, ზესტაფონში ბოლო 5 წლის განმავლობაში არსებული სტატისტიკა მნიშვნელოვანია საიმისოდ, რომ კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთოს მოსახლეობა იმ სახელმწიფო პროგრამებში, რომელიც სკრინინგის საკითხსა და ამ დაავადების პრევენციას უკავშირდება. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში არსებული ბოლო 5 წლის მონაცემები ასეთია. პირველ ადგილზეა სარძევე ჯირკვლის, შემდეგ საჭვის მომნელებელი ორგანოების და სუნთქვის და გულკეთის ორგანოების სიმსივნეები პირველად დადგენილი დიაგნოზით. აღრიცხულთა საერთო რაოდენობიდან გარდაცვალების შემთხვევებში პირველ ადგილზეა სუნთქვისა და გულკეთის ორგანოების, მეორეზე საჭვის მომნელებელი ორგანოების და მესამეზე სარძევე ჯირკვლის სიმსივნეები. ქალებში ყველაზე მეტად გავრცელებული არის ძუძუს კიბო, მამაკაცებში ფილტვის და პროსტატის კიბო. სოფლებიდან ყველაზე მეტი შემთხვევა აღირიცხა ქვედა საქარის, არგვეთის პირველ და მეორე სუნის ტერიტორიებზე. ქვედა საქარის ადმინისტრაციული ერთეულის ამბულატორიის ექიმის თქმით, მისი სამოქმედო არეალი მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებისგან განსხვავებით იმით არის გამორჩეული, რომ დაავადებულთა რიცხვი აქ მაღალია. ნანა კაპანაძის თქმით, ამ ტიპის შეხვედრები მას და მის კოლეგებს მოსახლეობის ინფორმირებაში დაეხმარება, რაც ხელს შეუწყობს სკრინინგებში მათ ჩართულობას. ძალიან მოიმატა ბოლო წლებში კიბოთი დაავადებულებმა, მიუხედავად იმისა, რომ პროფილაქტიკა და სკრინინგ მეთოდები უფრო ღირებული გახდა ჩვენი ქვეყნისთვის და ბევრ ადამიანს შესაძლებლობა ეძლევა უფასოდ ჩაიტაროს სკრინინგი, მაგრამ პრობლემა მაინც მნიშვნელოვანია. ჩვენს სოფელში აღრიცხვაზე იმყოფება დაახლოებით, ზუსტ მონაცემს ამ წუთში ვერ გეტყვით, მაგრამ 30-მდე სიმსივნით დაავადებული. გარდაცვალებების რიცხვი სიმსივნით დაავადებულებისთვის, სიმსივნით დაავადებულებთან დაკავშირებით რაოდენობამ მოიმატა და განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ ახლა დაყვანილი, ანუ მწვავე შემთხვევებით უფრო მეტია გარდაცვალებები. შეხვედრის მონაწილეებმა განსაკუთრებულად ხაზგასმით ჯანმრთელი გარემოს მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ზესტაფონის რაიონი მთელ საქართველოში ონკო დაავადებების მხრივ თითქმის 40%-ამდე იკავებს ზესტაფონიდან აღრიცხული ავადმყოფების რაოდენობა. ეს ონკოლოგიური დაავადება მარტო ერთი ფაქტორით არ გამოიწვევა. გარემო პირობებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადიაქტიური ნივთიერებების ამოფრქვევას, რაც ჩვენს რაიონში იცის, რომ ძალიან ბევრია. ძალიან დიდი არის ცეზიუმი, ტყვია, აზოტის ჟანგი, გოგირწყალბადი, ჰაერში დიდი კონცენტრაცია ძალიან დიდია, რაც ხელს უწყობს ერთ-ერთი პირობაა სიმსივნური დაავადებების. ასევე გარემო პირობები, სტრესული მდგომარეობა, რაც დღესდღეობით ძალიან ხშირია, ის საკვები, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ, ყველაფერი გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, კიბო ახალ წარმონაქმნებს და ეგრეთ წოდებული კიბოს ჩამოყალიბებაზე.
Kibos მსოფლიო დღეს გამოცხადების ინიციატორი კიბოს კონტროლის საერთაშორისო გაერთიანება. Მისი მიზანია გლობალური დაავადებისადმი მთელი საზოგადოების ყურადღების მობილიზება, რაც ჯამში კიბოთი გარდაცვალების შემთხვევათა კლებასა და გამოჯამრთელების მაჩვენებლის ზრდას უზრუნველყოფს.